Георгу Багнишне Савганетчи, Баграмис Савиацию Базазе Мопма Картулма Джарискацеба. Садресасцаулу Цирва Батальонис Капелланма Базазе Моцобил Салуцавши Агавлина. Меуре Куэти Бригадис 23-ме Батальонин Птицем Хардачерис Миссиас 2017 წლის აპრილიდან ასრულებს. Ქართველი სამხედროების მთავარი ამოცანა ავიაბაზის პერიმეტრის უსაფრთხოების დაცვა. Ავღანეთის ისლამური რესპუბლიკიდან გილოცავთ წმინდა გიორგობის ბრწყინვალე დღესასწაულს, დავლოცავთ შეერაღებულ ძალებს, სრულიად საქართველოს მიულოცავ ამ დღესასწაულს, ღმერთმა მრავალს დაგვასწროს და გაგვაძლიეროს. წმინდა გიორგი არის განსაკუთრებულად მფარველი ქართველი ერისა და ამიტომ მე მიულოცავ ქართველ ერს, მიულოცავ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს დღევანდელ დღეს, მიულოცავ ასევე ყველა მხედარს, რამეთუ წმინდა გიორგი იყო მხედართავარი, ასისთავი და აი კი მხედართა განსაკუთრებული შემწე და მეოხია.